Dres kotaisi sa rogoc isapiridan dakavia kopia khodalsa. Rekomendats gaqetebs am paktan dakashirebs. Podashoris gushi mkonda mi anasogazebtan dakavoban de saubari va chemtan saubarshi agnishnes ro. Polisis tamshomlebi ubro avraleben kanapis mozevas rats realurat. Arsebul fakti iqo shesabamisan me utkhari mat ro tbilisi gadmoegzaunat analizebis ekspertizaze pasukhebe, tumtsa როდესაც მათ ეს ყოფილი დააპირეს, დაუკავშირდნენ და ამის შემდეგ მოხდა ამათი დაკავება. რეალურად მიმაჩნია, რომ კანაფის მოწევისთვის ადამიანები არ უნდა ისჯებოდნენ კაცრად, ანუ გულისხმობ იმას, რომ კრიმინალთან არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს გაიგივებული იგივე პლანის მოწევა. მე მესმის, რომ ეს ქმნის ძალიან დიდ პრობლემებს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, თუმცა რეალურად უნდა სახელმწიფომ შეიმუშაოს სხვა მექანიზმი აუცილებლად. ხარს უჭერ იმას, რომ ამასთან დაკავშირებით თუნდაც იყოს ჯარიმები და სხვათა შორის ეს არის და ასე წყდება ევროპის სხვა ქვეყნებში, მაგალითად ამერიკაში საერთოდ ლეგალიზებულია 43 შტატში და არავითარ შემთხვევაში ვერ მივესალმები იმას, რომ ეს ადამიანები იყვნენ კრიმინალიდან გაიგივებული და ხდებოდეს მათი დაჭერა, გასამართლება და ასე შემდეგ.